წინა ჩამოსვლაზე შინ ოჩი ესეთი ტრადიცია ჩამოყალიბდა რომ ყველა ამოსვლაზე რაღაც უნდა გადააპირო. ყველა ამოსვლაზე მსგავსი კოჭა უნდა დავაგოროთ. ეხა გავასწორებთ ამას, იმიტომ რომ საკმაოდ მძიმეა და მე რე დავაგორებ. მოდი გიო გავასწორებ. Moitsa, moitsa. Opa. Apa. Eta ro gausha da gordeba. Midi mere. Apa boemzadet. Boemzadet. Opa. Vayme, vayme, vayme. Maiz gamoçtileba ra ari, naxe. Sina amxelaze ki ar gakonda. არ შეჭიდოთ გადაღება. ი გაღმართზე რო ავამაინტერ. აღმართ რო აუყვება. აჰა. აი, საუკეთესო დამგორებელი ვიდა.